Mas შემდეგ, რაც 48 დღიანი პრემიერობის შემდეგ დისტრასი გადადგა, ბრიტანული გირვან კასტერნიკი გამყარებისკენ წავიდა. შედეგმაც, როგორც BBC წერს, ქვეყანას სესხის ხარჯები მნიშვნელოვნად შეუმცირა. Პარასკევის მდგომარეობით, ერთი გირვან კასტერნიკი დაახლოებით 1 დოლარი და 13 ცენტი ღირდა. Გამოცემა აღნიშნავს, რომ ტრასის გადადგომით ინვესტორები გათავისუფლდნენ. Ბიზნეს ჯგუფებმა კი განაცხადეს, რომ ახალ პრემიერ-მინისტრს ნდობის აღსადგენად სწრაფი მოქმედება მოუწევს. Ფუნტის ღირებულების ვარდნა ზრდის დიდ ბრიტანეთში საზღვარგარეთიდან შემოტანილ საქონელს და მომსახურებას, იმიტომ რომ როდესაც ფუნტი სუსტია დოლართან ან ევროსთან მიმართებაში, მაგალითად დიდ ბრიტანეთში კომპანიებს ძვირი უჯდებათ ისეთი პროდუქციის შეძენა, როგორიც არის სურსათი ნედრეული და ნაწილები ასე შემდეგ, წერს BBC. Listrasi, Britanetis istoriaši, ყველაზე ხანმოკლედ თანამდებობაზე ყოფნის რეკორდსმენია. Მან როგორც გითხარით, სულ რაღაც 44 დღე დაჰყო პრემიერის თანამდებობაზე. Იქამდე 119 დღე თანამდებობაზე ყოფნის ყველაზე მოკლე დროით ლიდერობდა ჯორჯ კანინგი. Ისი მართველობის დასრულების მიზეზი 1827 წელს მისივე გარდაცვალება გახდა. 211 დღე გაგრძელდა შოტლანდიელი ენდრიუ ბონარ ლავის მართველობა, რომელსაც 1922 წელს თანამდებობის დატოვება ავად ყოფობის გამო მოუხდა. 4 დღით მეტი, 225 დღე კევენდიშ ფორდ დიუკ ოფ დოვერშაირს ეკავა თანამდებობა, რომელიც 1756 წელს შეცვალეს. 1782 წელს შეიცვალა 266 დღიანი ხელმძღვანელობის შემდეგ W. პეტი Second Earl of Saltburn-ი 317 დღე იყო, ხოლო ჯონ სტიუარტი მესამე, თითქმის 1 წელი სერ ალეს დუგლას ჰოუმი და მისი ისტორია თანამდებობაზე 1963 წელს არჩევნებით დაასრულეს. ბრიტანეთში ლიზ ტრასის შემცვლელს ჯერ ეძებენ. Არ არის გამორიცხული, რომ მისი წინამორბედი ტრასის შემცვლელიც გახდეს. Როიდერსი წერს, რომ ბორის ჯონსონი და მისი კაბინეტის ყოფილი ფინანსთა მინისტრი რიში სუნაკი ლიდერობენ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის სავარძლისათვის ახალ ბრძოლაში. ყოფილი საგარეო მინისტრი ამ თანამდებობას სულ რაღაც 6 კვირის განმავლობაში ინარჩუნებდა. Პრემიერობის მსურველები ტრასის გადადგომის შემდეგ კონსერვატიული ფრთის 100 დეპუტატის მხარდაჭერის მოპოვებას ცდილობენ, რაც აუცილებელია საიმისოდ, რომ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა. Ამ კვირაში დასახელდება სავარაუდოდ კონკურსის მონაწილეები და ჯონსონს შეიძლება გაუჭირდეს ამ 100 ხმის მოპოვება, რადგან მისი სამწლიანი პრემიერობის პერიოდს ძალიან ბევრი სკანდალი და მართლწინააღმდეგო ქმედებები სბრალდებების დევდა თან. ისე ერთ-ერთი ყოფილი მრჩეველი, რომელიც ჯონსონს აღარ ელაპარაკება და ითხოვა მისი ვინაობა არ გაემხილა და ამბობს, რომ დიდი ალბათობით ის მიზანს ვერ მიაღწევს, რადგან პრემიერობის პერიოდში ათობით კონსერვატორს ის დაშორდა. კონკურსი თავარდოთ ხუთშაბათს გამოცხადა და საუბრობთ ამ კვირაში შედეგებს გვაჩვენებს. ლისტრასის მიერ თანამდებობის დატოვების შემდეგ ეს კონკურსი უკვე ღია, განაცხადების გაკეთება კი რამდენიმე საათში მისივე განცხადებიდან მალევე დაიწყო. სუნაკი, რომელიც Goldman Sachs-ის ყოფილი ანალიტიკოსია და რომელიც ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრი ევროპაში კორონავირუსის პირველი ტალღის აგორების მომენტში გახდა, გასულ ზაფხულს პრემიერობისათვის ბრძოლაში ლისტრასის შემდეგ იყო მეორე ბუკმეკერების ფავორიტი სხვათაშორის. მას მოსდევს ჯონსონი. მესამე პოზიციაზე ამ მონაცემებით მენი მორდაუნტია, თავდაცვის ყოფილი მინისტრი. ის პარტიაში საკმაოდ დიდი პოპულარობითაც სარგებლობს. ლისტრასი დაუნინგ სტრიტზე განცხადების გაკეთების შემდეგ, რომელიც 20 ოქტომბერს მოხდა, თანამდებობის დატოვების შესახებ როცა ისაუბრა, ახლა უკვე სხვა მიმართულებით გააგრძელებს თავის კარიერას. პრემიერს, რომელიც ბოლო იყო, ვისაც ამ თანამდებობაზე საქმიანობის დაწყებამდე შეხვედრის შესაძლებლობა, ეგრეთ წოდებული ფორმალური კურთხევა დედოფალ ელისაბედ მეორისაგან ხვდა წილად, პრობლემები რომ ჰქონდა, ეს ადვილად მისახვედრი მისი გაპრემიერებისთანავე იყო, მაგალითად ბრიტანული მედიისთვისაც. დეილი სტარმა 14 ოქტომბერს იკითხა, რა უფრო მალე გახმებოდა სალათის ფურცელი თუ ლიზ ტრასის პოლიტიკური კარიერა. ზოგადად სალათის ფურცელი, როგორც ამბობენ, საშუალოდ 10 დღე ძლებს. პრემიერ-მინისტრმა კი მხოლოდ 6 დღე გაძლო ამ სათაურის შემდეგ. 20 ოქტომბერს ის გადადგა. რატომ გადადგა ბორის ჯონსონის შემცვლელი ასე მალე? ამას რამდენიმე მიზეზი ჰქონდა. წვეთ-წვეთად ნაგროვები მიზეზები ამ მოკლე ვადაში ბრიტანული ბაზრის უარყოფითმა რეაქციებმა ფიალის ავსებამდე მიიყვანა. ასტალავისტათი წასული ჯონსონის შემდეგ სექტემბრის ბოლოს, მას შემდეგ რაც ლიზ ტრასის ფინანსთა მინისტრმა რეფორმების დაწყება გამოაცხადა, რომელიც გულისხმობდა კორპორაციებისათვის გადასახადის გაუქმებას და მაღალ საშემოსავლო გადასახადს შეძლებული მოქალაქეებისათვის,
მისი შედეგიც ინფლაციის შეჩერებასთან ერთად ეკონომიკის ზრდის გაუმჯობესება უნდა ყოფილიყო, სასურველი ეფექტი ნამდვილად ვერ მოიტანა ბრიტანეთში. Ამ რეფორმის ანონსმა ყველაფერი წაიყვანა უგულმა. Გირვანქა გააფასურდა, სესხები და იპოთეკა გაძვირდა და ხმაურიანი კრიტიკის შედეგად ლიზ ტრასმა ფინანსთა მინისტრი გადააყენა. Მისმა მემკვიდრემ ჯერემი ჰანტმა კი მაშინვე გააუქმა ყველა რეფორმა და თითქოს ხალხის ხმას მოუსმინეს ბრიტანეთის მთავრობაში, მაგრამ ამ გადაწყვეტილებით რეალურად ხაზი გადაესვა ტრასის მთავარ წინასაარჩევნო დაპირებას. პრემიერის რეიტინგმა თანდათან შემცირება დაიწყო. გამოკითხულთა 2/3-ზე მეტი მის გადაწყვეტილებებს უკვე ნეგატიურად აფასებდა და ყველაზე არაპოპულარული პრემიერის ტიტულის მალევე მიიღო. ლიზ ტრასის რეიტინგი 70% იყო მინუსში და აღარაფერი ეკლდა Putinis შედეგამდე ამ დროს. Vladimir Putinis რეიტინგი დიდ ბრიტანეთში პარალელურად იყო -85%-იანი, ტრასის 70%-იანი. BBC-სთან გადადგომამდე ერთი კვირით ადრე ხოთაშორის ლიზ ტრასმა თქვა, რომ ის წასვლას არ აპირებდა, მაგრამ ყველაფერი ისე არ მოხდა, როგორც პრემიერი ვარაუდობდა. Ამ ინტერვიუზე სულ რაღაც 2 დღეში თანამდებობიდან შინაგან საქმეთა მინისტრი წავიდა და ამის მიზეზად მან დაასახელა ის, რომ გასაიდუმლოებული მასალების პირადი ელექტრონული ფოსტით გადაგზავნა მოახდინა და შედეგად მიდიოდა თანამდებობიდან. Მაგრამ ეს ცხადია ყველაფერი არ იყო. Გადადგომის წერილში მან დაწერა, რომ ასევე უკმაყოფილო იყო ტრასის მართულობით. Ამ დროს პრემიერ-მინისტრის გადადგომას ითხოვდნენ უკვე ოპოზიციური ლეიბორისტული პარტიის წევრებიც. ცალკე პროცესები იყო ბრიტანეთის პარლამენტში და ვიდრე პრემიერისგან ახსნა განმარტებებს ენერგოკრიზისის დროს გაცემულ ეგრეთ წოდებულ ფრეკინგის მეთოდის გამოყენების ნებართვაზე მოსთხოვდნენ და სხვა დანარჩენსაც ტრადიციულ ემოციურ მსჯელობებს გამართავდნენ, ლიზ ტრასმა თქვა, რომ შექმნილ ვითარებაში მას აღარ შეუძლია განახორციელოს მისთვის მინდობილი მანდატი და თანამდებობიდან წავიდა. Ის მეოთხეა ბოლო 6 წელში, ვინც პრემიერის თანამდებობა დატოვა დიდ ბრიტანეთში. Თავრობის ხელმძღვანელების წასვლები ბრექსიტის პროცესში გახშირდა და ყველაზე უცნაური ახლა ის არის, რომ აი ამ ყველაფრის ფონზე ლონდონში ბრექსიტის მოწინააღმდეგე ათასობით დემონსტრანტმა დიდი ბრიტანეთის ევროკავშირში ხელახლა გაწევრიანებისაკენ მოწოდებით გამართა აქცია. Britanul media წერს, რომ მომიტინგეები ევროკავშირის დროშებს აფრიალებდნენ და გაერთიანებულ სამეფოში ამჟამად შექმნილ კრიზისს ევროკავშირიდან გასვლას უკავშირებდნენ. Როგორც მედია წერს, აქციის მონაწილეები დიდი ბრიტანეთის სხვადასხვა ადგილიდან საათობით მგზავრობდნენ იმისთვის, რომ ლონდონში ამ მსვლელობას დასწრებოდნენ. ევროკავშირში გაწემრიანების მომხრე დემონსტრანტებს ხელში ტრანსპარანტები ეჭირათ, რომელზეც ეწერა დაბალი გადასახადებისათვის ხელახლა გაწევრიანდით ევროკავშირში და მე ევროპელი ვარ, მე ამაყი ვარ. Დაბალი გადასახადები ევროპისთვისაც მნიშვნელოვანი გამოწვევაა. რუსეთ-უკრაინის ომის გამო გამწვავებული ენერგოკრიზისის ფონზე ცენტრალური ბანკები განაკვეთის გაზრდით ცდილობენ, რომ ეკონომიკა და ინფლაცია ერთიანად მოთოკონ. Თუმცა რამდენად აქვს ამას ეფექტი, ეს სულ სხვა საკითხია. ამერიკელი ეკონომისტის ნურილ რუბინის მოლოდინით, მსოფლიო არამხოლოდ მზარდ ინფლაციის, არამედ სტაგფლაციის წინაშე აღმოჩნდება და ის ამბობს, რომ მსოფლიო ეკონომიკაში იმაზე უარესი მდგომარეობა შეიქმნება, ვიდრე 1960-იან წლებში იყო დასავლეთ ევროპაში ნავთობის კრიზისის პერიოდში. რუბინი მას შემდეგ არის ცნობილი, რაც ის 2008 წლის გლობალური კრიზისის წინასწარმეტყველად მოგვევლინა. Подкастчи от Лосси Нуриел Рубинма თქვა, რომ ეკონომიკაზე გავლენა იქონია კორონავირუსმა და რუსეთის სამხედრო აგრესიამ უკრაინაზე. ამას გარდა 11 ფაქტორი ჩამოთვალა, რომლებმაც ნეგატიური გავლენა მოახდინეს გლობალურ ეკონომიკას და მათ შორის არის პროტექციონიზმი, დეგლობალიზაცია, ჩინეთიდან წარმოების ევროპასა და შტატებში გადატანა, მოსახლეობის დაბერება, მიგრაციის შეზღუდვა, ვაშინგტონსა და პეკინს შორის ურთიერთობების გაუარესება, გეოპოლიტიკური რისკები, კლიმატის ცვლილებები, კიბერომები, უთანასწორობა შემოსავლებში და დედოლარიზაცია. Პრობლემა, რომელსაც ჩვენ წავაწყდით, არის ის, რომ თუ თქვენ ინფლაციას ებრძვით, ეს რეცესიაზე მეტ შედეგს გამოიღებს, ხოლო იდეა თითქოს რეცესია ხანმოკლე იქნება, უბრალოდ ბოდვაა და მეტი არაფერი. ეს სრული ბოდვაა, რადგან უკვე დაგროვდა ბალები და იმდენი რამდენიც არასდროს გვინახავს წინა რეცესიების დროს, დაწერა რუბინმა. Ამთვის მოახლოებასთან ერთად ევროპაში გაზის ფასი კვლავ გაიზრდება, ამასთან დაკავშირებით დაწერა ფორბსმა და ევროპელებს არ უნდა ეშინოდეთ, რომ მოსკოვის შეწყვეტს
gazis mizotebas. Mati gazis საცხობები დღეს სავსეა საწვავით, რაც საკმარისია ზამთრის გადასატანად, მაგრამ ფასი ჩვეულებრივზე ბევრად მაღალი იქნება, დაწერა გამოცემამდე. Როგორც სტატიაში მიუთითებენ, საზოგადოებაში გავრცელებული პანიკა თითქოს მარაგი იწურება არის უსაფუძვლო, რადგან ევროპა საწვავის უმეტეს ნაწილს 55%-ს სხვა მომწოდებლებისგან იღებს. Ამ სტატიის ავტორები აღნიშნავენ, რომ ევროპაში გაზის მიწოდება მცირდება 2013 წლიდან, ხოლო რუსეთიდან მიწოდების კლება არა 2022, არამედ 2020 წლიდან დაიწყო. Ფოტოშორის 21 ოქტომბერს გერმანიის პარლამენტმა დაამატა მთავრობის წინა და დაამტკიცა მთავრობის წინა დადება 200 მილიარდ ევროიანი ფონდის შექმნის შესახებ, რათა ენერგიის ფასების მკვეთრ ზრდას გამკლავებოდნენ.